Cavari arhistuist snobili ხდება იმ დოკუმენტის შინაარსი, რომელსაც სულ ცოტა ხანში ევროკავშირის 27 სახელმწიფოს ლიდერები ხელს მოაწერენ. Დეკლარაციაში საქართველოსთან დაკავშირებული ჩანაწერი 4 პუნქტიანია და იმეორებს ევროპული საბჭოს ბოლოს ხდომის დოკუმენტში არსებულ ჩანაწერს, რომ საქართველოს მოქმედი ხელისუფლების ნაბიჯები დე ფაქტო აჩერებს ევროინტეგრაციის პროცესს. Analogiuri იყო ევროპელი ლიდერების გზავნილები საბჭოს ხდომის დაწყებამდე, რომელიც ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში გაკეთდა. Ჩვენი ჟურნალისტი თათია წოწონავა გაეცნო ევროპული საბჭოს დოკუმენტის პროექტს და ისახვა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. Თათია, რას ნიშნავს საქართველოსთვის დოკუმენტი, რომელიც ევროპელ ლიდერებს ხელმოსაწერად უდევთ? Ia, ვინაიდან ეს დოკუმენტი არის შედგენილი და ხელმოწერილი ევროკავშირის წევრი 27 სახელმწიფოს ლიდერების მიერ, შესაბამისად ყველაფერი რაც ამ დოკუმენტში წერია, ეს ნიშნავს ევროკავშირის ოფიციალურ პოზიციას. Ჯერჯერობით არ დასრულებულა ევროპული საბჭოს ხდომა, 9 საათზე მეტია დახურულ კარს მიღმა მსჯელობენ ევროპელი ლიდერები სხვადასხვა საკითხზე, მათ შორის საქართველოსში მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით და ამ ხდომის დასრულების შემდეგ ოფიციალურად გახდება უკვე ცნობილი დოკუმენტის შინაარსი. Თუმცა ჩვენთვის ეს უკვე არის ცნობილი და მე ახლა მაყურებელს მოუყვები თუ რა ჩანაწერი გაკეთდება საქართველოსთან დაკავშირებით ევროპული საბჭოს დოკუმენტში, ანუ რა ფორმულირებებით იქნება საქართველოსზე ჩანაწერი. 4 პუნქტი არის კონკრეტულად საქართველოსთან დაკავშირებით და ევროკავშირის ლიდერები მხარს უჭერენ საქართველოს ქართველი ხალხის ევროპულ გზას, თუმცა აქვე ამბობენ, რომ ის ნაბიჯები, რომელსაც დგამს მოქმედი ხელისუფლება, სრულიად შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულ ლებებთან და შესაბამისად აჩერებს, დე ფაქტო აჩერებს ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს. ცალკე პუნქტი ეთმობა არჩევნებს და ევროკავშირი მოელის და მთავარი ფოკუსი ახლა მათი არის სწორედ არჩევნებზე, რომ ეს არჩევნები იქნება სამართლიანი და თავისუფალი და მათ აქვთ მოლოდინი, რომ დამკვირვებლებს ექნებათ შეზღუდვების გარეშე ექნებათ მუშაობის საშუალება და ცალკე პუნქტი არის ბუნებრივია ის ჩანაწერი, რომელიც ყველა ევროპული საბჭოს დოკუმენტში გვხვდება, ანუ ევროკავშირი კიდევ ერთხელ მხარს უჭერს ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. ეს არის ის ინფორმაცია, რაც ჩვენ მოვიპოვეთ ამ დროისთვის. ხდომა ჯერჯერობით არ დასრულებულა და ხდომის დაწყებამდე სხვათა შორის ძალიან კრიტიკულები იყვნენ ევროპელი ლიდერები. ბევრს არ გაუკეთებია საქართველოსზე კომენტარი, ვინაიდან კითხვები არ დასმულა მათ მიმართ, თუმცა ვინც გააკეთა კომენტარი, ეს იყო ჟოზეფ ბორელი, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი და ასევე გიტანას ნაუსე და ლიეტუვას პრეზიდენტი. მათი მკაფიო გზავნილი არის ის, რომ ფერი გადაწყდება 26 ოქტომბერს და მთავარი არჩევანი ახლა ქართველი ხალხის ხელშია. ევროპული საბჭო კიდევ ერთხელ ადასტურებს მზადყოფნას მხარი და უჭიროს ქართველ ხალხს მათ ევროპულ გზაზე. ამავე დროს ვიმეორებთ სერიოზულ შეშფოთებას საქართველოს მთავრობის მიერ განხორციელებული ქმედებების გამო, რომლებიც ეწინააღმდეგება იმ ღირებულებებსა და პრინციპებს, რომლებზეც დაფუძნებულია ევროკავშირი. ევროპული საბჭო იმეორებს, რომ ასეთი ქმედებები საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროპულ გზას და დე ფაქტო აჩერებს გაწევრიანების პროცესს. მოუწოდებთ საქართველოს განახორციელოს დემოკრატიული ყოვლისმომცველი და მდგრადი რეფორმები ევროინტეგრაციის ძირითადი პრინციპების შესაბამისად. ევროპული საბჭო გააგრძელებს სიტუაციაზე ყურადღებით დაკვირვებას. ევროპული საბჭო მოელის, რომ მომავალი საპარლამენტო არჩევნები იქნება თავისუფალი და სამართლიანი, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი, სადაც საერთაშორისო და ადგილობრივ დამკვირვებლებს ექნებათ შეუფერხებელი წვდომა. ევროპული საბჭო ხაზს უსვამს თავისუფალი, დამოუკიდებელი და პლურალისტური მედიის დაცვის აუცილებლობას. Georgia there is a clear democratic backsliding. საქართველოში დემოკრატიული უკუსვა აშკარა. ამ ქვეყანაში არჩევნები იქნება და ეს იქნება ჭეშმარიტების მომენტი. ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, რა გზით სურსიარული ევროპისკენ თუ მისი საპირისპირო მიმართულებით. ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანი მომენტია, მაგრამ ქართველებისთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, რადგან საკითხი მათ ქვეყანას ეხება. Georgia. საქართველო მნიშვნელოვანი საკითხია და მომავალი არჩევნების ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ქართველი ხალხი საკუთარ მომავალს გადაწყვეტს. თუ არსებული სტატუს კვო შენარჩუნდა, არ ამგონია საქართველოს დარჩეს წინსვლის შანსი ევროინტეგრაციის გზაზე. ხოლო თუ პროევროპული ძალები გაიმარჯვებენ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ველოდოთ პროგრესს და ეს ძალიან გაგვახარებს. ევროპული საბჭოს ხდომა ჯერ დასრულებულიც არ არის, ოფიციალურად დოკუმენტიც არ არის გასაჯაროვებული, თუმცა მართველმა პარტიამ ტრადიციულად დღეს ისევ იერიში მიიტანა ჩვენს პარტნიორებზე და მათი გაღიზიანება გამოიწვია იმ განცხადებებმა, რომელიც გაკეთდა ევროპული საბჭოს დაწყებამდე და დღეს ტრადიციულად ყველაზე ხისტი იყო კახა კალაძე, დედაქალაქის მერი, რომელმაც სხვა რომ ვერაფერი მოიფიქრა, სისულელე უწოდა ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის განცხადებას, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ საქართველოს 26 ოქტომბერს აქვს ძალიან მარტივი არჩევანი, ან ევროპ
მდგომარეობა ან საპირისპირო მიმართულება. Რაც შეეხება ოპოზიციას, ხელისუფლების ოპონენტები პირდაპირ ამბობენ, რომ კარგია, როდესაც დასავლეთმაც ძალიან დეტალურად გაიაზრა, ვისთან აქვს საქმე ქართული ოცნების სახით, თუმცა მთავარი არჩევანი ნამდვილად ქართველმა ხალხმა უნდა გააკეთოს 26 ოქტომბერს. Ვერ წარმოვიდგენია ადამიანი, ვინც ისე დისკრედიტაციას უწევს ევროპას, ევროპულ მომავალს, ევროინტეგრაციას, როგორც ის განცხადებები, რასაც ვისმენ. Ძალიან დიდ პატივს ვცემ ჩვენს ევროპელ მეგობრებსაც და ბატონ ბორელსაც, მაგრამ ეხა სისულელეს რო იტყვი ადამიანი, ხო? წარმოუდგენელი ამ ქვეყანაში ხალხი ხო ცხოვრობს. სადაც აფასებენ დემოკრატიას, იქ ივანიშვილი და ქართული ოცნება ვერ იქნება წარმატებული. Გამორიცხულია. Სადაც აფასებენ ცივილიზაციას, იქ ივანიშვილი და ქართული ოცნება რუსეთისკენ მიმავალი ვერ იქნება წარმატებული. Მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ საქართველო იყოს წარმატებული ყველა იმ ადგილას, რომელიც მე დავასახელე. Ამიტომ, როცა ქვეყანა ირჩევს დასავლეთს და ევროპას და ხელისუფლება ამას ეწინააღმდეგება, განვითარების გზას კი არ ცვლიან, ცვლიან ხელისუფლებას და ასე მოვიქცევით 26 ოქტომბერს დარწმუნებულებად. Ასეთი უპრეცედენტო მხარდაჭერა საქართველოს, როგორც სახელმწიფოს და საქართველოს საზოგადოებისგან საერთაშორისო დონეზე არასოდეს არ ქონია. ამიტომ მე მინდა მივმართო ჩვენს ამომრჩევლებს, ჩვენს მოქალაქეებს, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის გადამწყვეტი არჩევნები. Ჩვენ წავალთ ევროინტეგრაციის გზაზე და გვექნება ის კეთილდღეობა ევროკავშირში, რისთვისაც ვიბრძოდით ამდენი წლის განმავლობაში თაობების ჩათვლით, თუ დავრჩებით სიღატაკესა და იზოლაციაში. Ანუ ეს არის უმნიშვნელოვანესი არჩევნები და ჩვენ ამ არჩევნებზე უნდა გავიმარჯოთ, იმიტომ რომ არ დაუთმოთ ამ ქვეყნის მომავალი ბიძინა ივანიშვილს და მის მორჩილ უმრავლესობას. Ideea ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენთვის უკვე არის ცნობილი დოკუმენტის შინაარსი, რომელიც ოფიციალურად რამდენიმე საათში გამოქვეყნდება და საქართველოსთან დაკავშირებით ევროპული საბჭო 4 პუნქტად აყალიბებს საკუთარ პოზიციას და მთავარი ფოკუსი ახლა ევროპელ ლიდერებს 27 სახელმწიფოს ლიდერს აქვს 26 ოქტომბრის არჩევნებზე, რომელსაც ასე ხედავენ ევროპელი ლიდერები საქართველოს ან აირჩევს ევროპას ან საპირისპირო მიმართულებას, რაც იზოლაციას ნიშნავს.